Abba. Tusa suvali stili samosezept da ger aricit sacei zinot getuit rom msoplios tsamqvani originali brendebis kolektsiebi magazia Grand Outletchi dakhvtebat. Sartashoriso brendebis outlet sivrce Hualing Tbilisis zghvis plazashi gaixsna sadats momkhmarebleps khalisa da mamakatsis tansatsmlis, pekhsatsmlisa da aksesuarebis kolektsiebi dakhvtebat. Qovel paraskevs ki dakhlebs akhali kolektsiebi sheavseps. Ძალიან მიხარია რომ ყოველ პარასკევს ნელ-ნელა ჩვენთვის კიდევ უფრო მეტად საყვარელი ბრენდები დაემატება ამ არაჩვეულებრივ სივრცეს და ვინც ახლომახლო ცხოვრობთ Hualing Plaza-სთან გილოცავთ ყველას იმიტომ რომ თქვენი საყვარელი საშოპინგო სივრცე უკვე გახსნილია. Grand Outlet-ი მომხმარებლებს კიდევ ერთ ახალ მისამართზე ელის. გლდანში ხიზანიშვილის 9 ნომერში ისეთი ბრენდების კოლექციები დაგხვდებათ, როგორებიცაა Zara, Stradivarius-ი, Gap, Pull&, Beari, Bershka და კიდევ მრავალი სხვა. Თანაც ეს ყველაფერი Outlet-ურ ფასად. Მაღაზიის გახსნის ცერემონიალზე მისულ სტუმრებს Goofy Land-ი შეეგება. Band-მა Grand Outlet-ის მომხმარებლებს კარგი განწყობაც შეუქმნა. Ცოცხალი მუსიკის ფონზე გემრიელი გლინტოინის დაგემოვნების შემდეგ სტუმრებს ბმა მალევე წამახალისებელ გათამაშებაში ფულადი ვაუჩერები მოიგეს. რაც თავარია, აქ არის ძალიან ბევრი ბრენდი და ერთ სივრცეში როცა ბევრი ბრენდია, რასაც გინდა იმას აირჩევ და ჯერ ერთი არის ძალიან კარგ ადგილას გლდანში მეტროსთან აქვე და მე მიხარია რომ დღევანდელ დღეს მოვედი და უკვე შევათვალიერე რაღაცები და აუცილებლად შევიძენ. გაიხსნა სივრცე, რომელიც არის ძალიან საინტერესო და მიმზიდველი შოპინგის მოყვარულთათვის, მათთვის ვისაც უყვართ ახალი სამოსის შეძენა, თანაც შესაძლებლობა აქვთ რომ ყოველ პარასკევს განახლებული კოლექციით ისარგებლონ და მოისინჯოთ ამიათვის საინტერესო ბრენდები. მთავარი ხიბლი რაც არის ის რომ თქვენ შეგიძლიათ ეს სამოსი შეიძინოთ Outlet-ურ ფასად, ანუ ორიგინალ ფასთან შედარებით ძალიან დაბალ ფასად, რაც ფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის პირადად როგორც მოხმარებლისთვის. მე წარმატებებს ვუსურებ გლდან Dilis 10 საათიდან საღამოს 22 საათამდე Grand Outlet-ი განსაკუთრებული ფასებით მომხმარებლის მოლოდინშია. არ დაგავიწყდეთ საერთაშორისო ბრენდების Outlet სივრცე ორ მისამართზე. ბარკეთილში, Hualing Tbilisi-ის ზღვის პლაზაში და გლდანში. ხიზანიშვილის 9 ნომერში გაიხსნა.